კამპანია ხელახლა წამოვიწყეთ, ანუ ახალ ფაზაში შევიდა. ჩვენ კვლავ მუშაობთ პაკეტზე, რომელსაც შევთავაზებთ პარლამენტს. გამართება სხვა აქციებიც, სხვა ფორმის აქციებიც. ჩვენ საუბრობთ საკონსტიტუციო დასამართლებზე მიმართვაზე, ასე რომ ამ მიმართულებით ჩვენი აქტივობები გრძელდება და ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი და თანამოქალაქეების პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლების დაცვისთვის ბრძოლას. თუ იცით რა აქცია არის? ვიცი, მესაც როგორც იმ ავტომობილს დავით. დელა. ანუ ეს არის უკანონო მოსმენების შესახებ აქცია. მართავენ არასამთავრობო ორგანიზაციები. ხო. თქვენ არ გაგიგიათ ეს შენგეხებას კამპანია? არ მაინტერესებს, მაგის არაფერი საერთოდ. არ გაინტერესებთ დისმენთ თუ არა სახელმწიფო? სახელმწიფოს მოუკა პატრონ. მაგრამ თუ იცით რა აქცია მიმდინარეობს ახლა? გაგიგიათ თქვენ ამ კამპანიის შესახებ, ეს შენგეხებას კამპანია? ანუ თქვენ რას ფიქრობთ აი ამ უკანონო მოსმენებთან დაკავშირებით? არ უნდა მისმენდნენ. იმიტომ რომ არასწორია ეს, არ არის. აი ამას ებრძოდა ჩვენი ხალხი. იგივე მეორდება სამწუხარო. თქოსკოთ პარლამენტი დღეს უფრო აქტიურია, ერთის უფრო მრავალფეროვანი, მაგრამ მაინც როგორც ჩანს არ არის პარლამენტში, თქოსკოთში უმრავლესობაში პარლამენტის წევრების არ არის ნება იმისი, რომ თავისი ძირითადი ფუნქცია პარლამენტმა შეასრულოს, რაც გულისხმობს აღმასრულებელი ხელისუფლების საქმიანობაზე ზედამხედველობას. გამარჯობა, იცით რასთან დაკავშირებით მიმდინარეობს აქცია? მოსმენებზე, ჩაწერებზე, შინაგან საქმეთის მოსმენებზე, წინააღმდეგი არია, რომ მოსმენები არ იყოს. სწორიც არის. მე არ ვამკვნევ ახალგაზრდობას, არ არის საჭირო ეს მოსმენები. ეს მოსმენები უნდა იყოს უშიშროებაზე, მე მგონი. უცხოელები რაღაცა, რო შემოდია რაღაცა კაკები იყო, ძველად ადრე, იმისა მოდი და ეხა. მე და თქვენ რა შესაძლოა ეს სამინისტროს რატო უნდა ისმინებოდეს, ესა ცუდია, ძალიან ცუდია. შეიძლება რაღაცა წამომცე. რაღაცა რაღაცა წამოცდა და შე ამა ამის გულიზა. ხო არ უნდა გამატყავო რაღაცა, შეიძლება. სორი არა, მე რაღაცნაირად სორიები არა, რომ არ შეიძლება. ეს უნდა გაუქმდეს აუცილებელი. ეს არ არის კარგი. განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის. ძალიან ცუდი პრობლემაა. არავინ არავის არ უსმენს ახლა ბატონო. როგორ აა ე აი ამ ტელეფონით ხან ერთ მთავრობას ვლანძღავ, თუ დასალანძღია. აი ეხლანდელებს უყოლას ვლანძღავ, აი ამითი და ვაკრიტიკებ და არ მეშინია, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი არავინ არის. წინამთავრობის დროს აი ამ ტელეფონს დავშლიდი, ბატარეას ცალკე დავმალავდი, ჯიბეში და კარტას სადღაც დავმალავდი და მაინც გულიფისკნა ვერ ლაპარაკობდით ადამიანები. ამითი ვლაპარაკობ ყველაზე ყველაფერს ამ ტელეფონზე, რომ არ მეშინია, ვაკრიტიკებ ყველას. მაშინ ძალიან მეშინოდა და გულიმისკნა. ეს ყველაფერი არის წვილა, ეს არის იმ ხალხის აგორებული, ვინც თვითონ უსმენდა. შეიძლება.